აიკეთონ პირველი კაცი შეცადოს ეს ახლა უშეფიცრია და იმედი დავშა Prepare to shovel! Touch your stick, Arwa! Go up! You prepare for your 50,000! Move, move! Hurry up! Hurry up! Check the equipment! Check the equipment! Prepare your team! Raji, şey ikiden tadı, ikiden tadı. Şey değil, Raji. Down, down, okay, go, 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 guys, go! Bir tane, karabine bir de dar. Курсемс менелები სწავლობენ საბაზისო სანთო უნარჩვებს. Როგორც არის ტრასაზე თხილამური ცრიალი, დაზარალებულის აღმოჩენა, ევაკუაცია, აგრეთვე დაბკოლებათა ზოლის მოწყობა თოვლიან რელიეფზე და მისი გადალახვა. Курსის ბოლოს მათ ჩაუტარდებათ გამოცდები ტექნიკურ და ფიზიკურ მომზადებაში. Წარმატებით გადალახვის შემთხვევაში მათ მიეცემათ როგორც სამკერდენიშნები და სერტიფიკატები, ასევე რეკომენდაციები შემდგომ კურსზე, შუალედური სამთო მომზადების ზამთრის კურსზე, რომელიც დაგეგმილია 2017 წელს, სადაც უკვე სმენელები დახვეწენ ტექნიკას როგორც ინსტრუქტორის თანაშემწეები. Კურსის ფარგლებში თხილამური ცრიალსა და თოვლში დახრილ ფერდობზე დაბრკოლებათა ზოლის გადალახვის ტექნიკას დავეუფლეთ. ასევე შევისწავლეთ თოვლში ღამის თავშესაფრის, იგლუს მოწყობა და ზვავში მოყოლილი ადამიანის გადარჩენა. Აუცილებელია ვიცოდეთ ჩვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა 3000 მეტრის სიმაღლეზე, ზამთრის პირობებში. ლატვიაში ასეთი მაღალი მთები არ არის, როგორც საქართველოსია. მაგრამ კურსზე შესწავლილი უნარჩვევები ჩემ სამხედრო კარიერაში ნამდვილად გამომადგება. Კურსზე მაღალ მთებში თხილამური ცრიალი, მარშირება და თოვლის თავშესაფრის მოწყობა შევისწავლეთ. ლიტვაში ჩვენს გვიხდება იგივეს გაკეთება. განსაკუთრებით საინტერესო კი ჩემთვის თოვლის სახლის, იგლუს მოწყობა იყო. ზამთრის კურსზე მთაში გადაადგილებისას ბევრი საჭირო უნარჩვევა შევიძინე. ჩემს ქვედანაყოფში დაბრუნების შემდეგ წვრთნის დროს შესწავლილ ყველა უნარჩვევას პრაქტიკაში გამოვიყენებ. საჩხერის სამთო მომზადების სკოლაში უკვე მესამე კურს გავდივარ. ორჯერ დავესწარი ზაფხულის სამთო მომზადების კურს. აქ კარგი მეგობრები შევიძინე. ქართველი ინსტრუქტორებისა და სკოლის მეთაურის დახმარებით ბევრი რამ შევისწავლე. მოგვიწია თოვლის თავშესაფრის, იგლუს მოწყობა.